არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი აქ და დავაჭიროთ სარის ხილვას. ხაზავ ფანქრით. აქ მექნება ერთი ბროწეული, ესე, აქ მექნება მეორე გახლეჩილი ბროწეული. თქვენ იგივე, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დახატოთ ნებისმიერი სხვა მასალით. ფანქრებით, გუაშებით, აკვარელებით. ძალიან მარტივად, როგორც ხედავთ და ავიღებ ფუნჩს. რითიც უბრალოდ ჯერ მხოლოდ გავაფერადებ ამ ტონში. და ეხლა უკვე ზემოდან შევიდან ღია ტონებს. უფრო მკვეთრ წითელს. რომელიც იქნება ამ მონაკვეთში. ამ ტონს გადავიყვან, ესე. აი, ბოლოშიც ცოტას ჩავალა ამ მონაკვეთში. და ეს გადავიყვან და ეხლა შემოვალებ აი ამ მონაკვეთში ამ ღია ტონს, რომ ერთმანეთისგან გავმიჯნოა, ეს აქეთა ბროწეული და იქეთა ბროწეული. შევიდან ცოტა ნარინჯისფერ ტონებსაც. აი აქ. შევიდან აი აქაც. ესე. და უკვე შუაგულში აი ეს ტონი მექნება, რომელსაც ცოტა წითელთან გადავიყვან. ეს ტონი ამოვა აქამდე. შევიდან ცოტა ყვითელ ტონებსაც. ეხლა დავიწყებ უკვე საკითხავთ ამ ბროწეულის გურგების დახატვას. ანუ ეს დავხატავ ესეთ რვა ფორმებს, მუქებს. ირგვლივ რაც დარჩა, შევიტან მუქ ტონებს, აი ესეთ მუქ შინდისფერს, აი ამ სიცარიელეში. ყველგან არა, აი ზოგან ძრიგ მონაკვეთებში არის. და დავიწყებ აი ესე ზოგზე კონტურების შემოვლას. და ეხლა შევიდან უფრო მეტ სიმუქეებს. და ავიღებ უკვე ღია წითელს და ღია წითელს შევიტან აი ცალი გვერდიდან თითოეულ ბურბაში. აი დაახლოებით უკვე ესეთი გამოდის ჩვენი ბროწეული. ჩავამატებ ცოტა ნარინჯისფერ ტონსაც, ზოგიერთს. ესე. ეს ნარინჯისფერი ტონი აქაც ცოტა ჩავამატოთ. ავიღებ ცოტა იესამისფერ ტონს. შევიდან აი იესამისფერ ტონებს ესე. და ზემოდან გავუკეთებ თეთრ ბლიკებს. და დავიწყებ უკვე აი მონაკვეთის დამუშავებას.